მოგესალმებით მეგობრებო. ძალიან საინტერესო დაიწყოთ დღევანდელი დღე ბრიფინგზე. მამუკამ დიდაძემ განაცხადა რომ გამჭვირვალეობის შესახებ კანონი კვლავ ინიცირდება ზუსტად იგივე ტექსტით როგორიც იყო მარტში. შვარცებმა ის რომ უცხოური გავლენის აგენტი აღარ ჩაიწერება აქ და ჩაიწერება ციტატით რომ უცხო მოახდინოს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ იქნება ეს და დაერქმნა ამას უცხოური მოკლედ ეს ძალიან კარგი რამა მოდი პირდაპირ გეტყვით იმიტომ რომ არგუმენტი გახსოვთ მაშინ მარტში რაზე აიყვანეს ხალხი განხილვაც არ გვინდა განხილვაშიც კი არ შემოვდივარ ერთ-ერთმა NGO დივამ თქვა რომ ჩემ შულს მართმევენო ისეთი განცდა მაქვს და შულს რომ მართმევენო იქ რა განხილვა უნდა ვაწარმო ანუ ისტერია მოაწყო როგორც ჩანს დღევანდელ მარტში ისე ჩაიარა და ალბათ მომდენო დღეებით ისე ჩაიბლის რომ განხილვა იქნება შემოკარგებო და მათ ანუ მეხუთე კოლონის წარმომადგენლებს მოუწევთ იმის ახსნა თუ რატომ არის ფინანსური გამჭვირვალობა პრობლემა რატომ არის ეს რუსული რატომ არის ამერიკული კანონი რუსული რატომ უნდა ვიგებდეთ ეს ერთი ჩვენი ქვეყნის პოლიტიკოსების დახარჯული ფულის შესახებ ამერიკაში ამერიკული კანონით ასე რომ ეს ყველაფერი ჯერ წინა გვაქვს იმედია რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის ეხა ერთი პატარა კანონზე მინდა რაღაცის თქმა მოკლედ ჩვენ ახლა წინა წელსაც გვისაუბრე ამ კანონზე ახლაც ძალიან მარტივია რა თუ დეკლარაციას ავსებს ნებისმიერი პირი იქნება ეს პოლიტიკოსი თუ შეპესე თუ კონკრეტული ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი ანალოგიურად შეიძლება შეავსოს დეკლარაცია და ხარჯები იყოს გამჭირვალე ესე იგი NGO მეორეც მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ხო დაკვეთა და შეთანხმება იყო ის ქართულმა უცნებამ წინა წელს თქვა რომ ჩვენ ამ ეტაპზე გაგვაქვს ეს კანონი უკან უბრალოდ ვიწყებთ პიარ კამპანიას იმის შესახებ და იმის თაობაზე რომ აერთი წამი დავამთავრებ არა რომ ხალხი დავარწმუნოთ რომ ეს კანონი არის მნიშვნელოვანი შესაბამისად იყო მოლაპარაკებები იყო საუბრები თუნდაც უცხოელ დონორ ორგანიზაციებთან რომელსაც ეუბნებოდნენ რომ იცი რა თქვენ გაგვჭირდება მეტი გამჭვირვალეობა და პირიქით უფრო მეტი დახურული და არადეკლარირებული ხარჯი გაიჩნდა აქ კიდე ემატება NGO-ების საქმიანობა რომლებსაც რომელიც არის ჩვეულებრივი აი აქსიომა საქართველოში იქიდან გადააქვთ ფული პოლიტიკაში ასე იყო მაგალითად ბათუკუთელი ასე იყო ელენე ხოშტარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ანუ ნახე ნებისმიერ ადამიანს დღეს დაარწმუნებს შენ და ნებისმიერი უდენავ ინფორმირებული ტიპი დაარწმუნებს რომ ეს კანონი საჭიროა. რითი იცი ეტყვი რომ ევრორეგულაცია ევროკავშირის მოთხოვნა არის ეტყვი რომ საფრანგეთში ეს ხდება. ეტყვი რომ ყველა ევროპულ ქვეყანაში თითქმის ამ კანონის მსგავსი ანალოგი არსებობს. ან ეხლა იარსებებს. საქმე და დაპირისპირება რაშია იცი? ისინი ამბობენ რომ ამ კანონით და ანუ შენ რატო არ გაქვს ამ კანონის ქონის უფლება იცი და რა განსხვავება ევროპას. ევროპას ჭირდება ეს რუსების გამოსაშკარავებლად და შენ პირიქით დასავლეთს ებრძვი ამით. ეხა ამაზე რა არის პასუხი? ეხა ამაზე რა არის პასუხი? 2012 წლიდან ქართულ ოცნებას, რომელმაც ყველაზე მეტი ნაბიჯი ობიექტურად გადადგა ევროპის მიმართულებით 2012 წლიდან ეძახიან რუსეთუმე რუსულ ძალას. ეს ნაბიჯები თან ასოცირების ხელშეკრულება, ვიზა ლიბერალიზაცია და სტატუსი რაც თავარია. გადადგა არა ისე როგორც ნაციონალური მოძრაობის მართლობის პერიოდში იყო, რომ კოლონიალისტური სინდრომი, რომ აი თავდახრილი და ასკინგილათი ვაკეთებდით ყველაფერს. გადადგა ისე, რომ თანასწორად ელაპარაკებოდა ევროპას, პირიქით რაღაცებში საერთოდ არ გაყვა, პირიქით რაღაცებში ხელიც დაუქნია, რომ ესე არ არის და აი არ ვიზაო ესე და საბოლოო ჯამში მაინც მივიღეთ რა შედეგებით. 2012 წლიდან ხო ამ ხელისუფლებას ეძახიან რუსულს. რატო აღარ დაუჯერებს იცი მათ ხალხი? იმიტომ რომ ყველაფერზე რუსულს ეძახდნენ. არ ქონდა საერთო მნიშვნელობა, რაც არ უნდა სტატუსზე რუსულიაო და ეხლა თქვენი კითხეთ თუ ხალხი ამას აღარ დაგიჯერებს. ბატონო, შენს გვიდა მე ფაქტს ვიტყვი ერთს და სახეს დავანახებ ხალხს, აი ამ ეგრეთ წოდებული
anti-rusului, șeileba itcoaz, arșeileba itcoaz, zalebisa. Și cuida mere. Ertherti, teorii motrui, bishazi, rați opoziția țarmate pe camuire, naga suțos, da, ahalgaz de biare, o bagalita de coistro. Coela vins, naime tipis granti, hept utchous, an sastaule blad, an alate targmenul. El dobirem ce au spus an asta, știi, că el dobirem e obne bude namas. Tu cine da gerk mevat agenti, da, și să am să tu cine zei mukmedeps, escanoni o rat sars absolut ori absurde, da, su an muk ecusi guerdi ari, da, escanoni da, o da sus sanitar zi an marti o ce uzi la zi, ai o da cel da marti o de gasa gebier. Escanoni șeche bam holot organizația asta, ara sami zei mevat juridul pirebs, isi simșe antrohoș tu, cel izvan o albași, 8% zemeti, mati da finanțebi sa ares utschouri pul. Holo dam șem tchoș, ara ne șem tchoș. Camalubași, Arts camalubași, Ertchel, Clis Bolos, unda țarat gino, declarația Bodiși, ru ar țarat gino, s-a dar vă roi hos. Iar ucum deba. Finansul jari m-am holo. Iar ucum deba. Finansul jari m-am holo. Oții atasila, imat. Anu, es Arts Ert șem tchoș, are heba fizicur pireps. Arts Ert, Arts Ert. Vigat, nebismeri, Adam, e romul, si hoze, mireps, da, nebismeri, curând, grants, da, mister, mă gândesc, cartului organizația. Chauriți ca o să am fizicul pe stau și să rulebul să am ușa ostui, este periara pe și ara, iar și oldebul, is organizația, mi zic neva, uțhouri grantis ca antare, și el, angari și oldebul, să am fost să rog, ce e liros, ce ai ulis, ce lizda, să scrii, ia nu, rogul, absolut, rogul, hoela, tu misi, ce liuri și emos, sau 100% zimete, iar sunt uțhouri pul, da, declarios, rași, da, i harge, dar am misi. Meti arăperi arari amashi da, agretve, aranair sancțireba iseti rot coaro ai mira ca baur pirobevia, patim robasi, da, și voi, ca și sinepsa, a ucmeba sa rad, iset sancțireba sa roez mușa de zgara. Da, ide ertherti șpotira ari, opozițiur plan gze ganlagebuli, bablisa tu, nacebisa tu, pseudoliberalebisa tu, liberalebisa tu, irat. Ertherti șpoti ari ro e stigmatizația smoahtens. Rada mere neunela ucoe, papa. Nu e greu. Ce orem și verșe. E ca modit. Hoda, amaze, mă gândesc, mi-a dat zaheba, este ingiuez gagzele, baro, este aris rusul, canon. Mașii rodi se zertie, ci targumili aris americul paradan. Rodi se zertie, canon martet, magalita de hlada, este canon martet, vara, e tlaga, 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 e Așezat le bază că camuta ne dă scurt simțirea realură, drăsim să xure băieți, să nu iesim să xure. Vă vreau finanțul camciu al opas. Meti am așa arăpe. Modul șefedor. Rusul care nu ne dă. Zahe va amaze nu e. Ai amaze mi-a. Ei care anu vreau da irogori aceme băieți. Ce roga da uți cuitot, ce roga da uți cuitot. Roi care este gata să mă arare samli da coda. Ei sări monti Pythones prin auzire. Cargia. Am istorie pe ora de rezmonti, ma grea. Marx mi-a aprociat în toalebi, Marx e segi. U argumento brzolaico, Marx ide tchavam. U ari canat schades, sai tot canhil vaze, cu elam absolut. Ide real, cu elam care, ahali se bulico, cu da vitcui, magas, vitcui. U ari canat schades, canhil vaze, sai tot, da emoțiura da agdes halchi, anu. Am calcat și metnaglevat autoritatea Cuecana, am calcat și oficiozi, departamentul Sahamtipo, izahtarul este rusul canon. Da, arts canon, hilo de angas. E clar, tu ai reclas cu situația. Hahma, șemdec, taina, hah, oveliwe. Europiscan, giganturi, europiscan, giganturi, nabici, gadaidka, giganturi, ramac, este ce e biro. Aramikir, doi bulhaci, rusul, izala, horari, capanta, tameore. E clar. Zalii Arturia, im halchist amogeba, da, vin chartes. Vin chartes rasii care ne-am. Gaxot, ce n-am închilat, ditrom, pe multis muhtis, revoluțiul muhci, gazda, unda tot. Are gheti, chipina, smakas, kaha, aladașvili. Chipina, una e buthare. Chipina, are scodanis, zelibici, daneli, copili, dat cum au dat, romac, zelibiciuri metode bici. Sacrebul ăsta e uri, zelibiciuri metode bici, sada, șeșineba, cartul ăsta e uri, sada, rațmio, imnahet. Mocle, nația, ra, galimi. Da, es ca hala, da, șuli, ako e knem sa aeset status. Sad mi divar, sad da Europa, și mero gurs nakrem iz ceuri, pe uri, iz ganoloba, și ar fi ceuri, dar opili ceuri, e greze. Po, nu, opili ca gebești nikebi, ar se obi. Ar ga gitare, tam bedine rebas, gamar džuebi si harul, da, ca sam to rebi stelobas. Roca am hela si harul, imo gitare, es gamar džuebi, čuem, abice, mama, ta hamoinumes, kvelura, druse, bi șemocure. Ar ga mo e gambavi.
მოკლედ, ეხა უყურეთ. ხონ ეგ არის აბსურდი, ეხა ეგ. ეს კაცი, არა, აბსურდის გარდა, კაცო, თავარ რაღაცას ვამბო, კაცო. აგერ ეხლა გადავედი. კომპრი გაქვს? რა თქმა უნდა, გაუშვით თუ შეიძლება. ეს კაცი 14 წელს ომის მერე ენერგია რა არის პირველად. ხო, ომის მერე გადადის ეგრევე რუსულ გუნდში, მერე უკრაინაში და მერე 14-ში ბრუნდება და იქ ამთავრებს კარიერას. სკა ენერგია. ეხლა რა არის სკა? ახალგაზრდობა თქვენ არის. სპორტივი კლუბ არმია. სკა არის სპორტივი კლუბ არმია. მედის ირონია ანუ გა. ხო, ეხლა სკა, ეხლა ეს კაცი 3 წელი რუსული ჯარის ბიუჯეტზე თამაშობდა იქ. და როცა დაამთავრა კარიერა წამოვიდა. მოკლედ, აი ეს ღა დარჩათ. აი ესეთი ფეხბურთელები, რომელიც არ წყინავს, მე არ ვიცი ფეხბურთელი, წყინავს ეს კაცი ფეხბურთელი. კი. ეს რონალდო, მესი და ეს. ხო, ეს მესამეა. ბიჭო, ანუ ხტები, ანუ მოწოს დაანება თავი ფეხბურთო? 14. ხო, და მაშინ შეუნდა გახსოვდეს, რომ 2010 წელს აფრიკაში რომ სოფლიო იყო. ფინალში პენალტი ამან გაიტანა საქართველოს რო სოფლიო მოიგო ხო გასა? მოკლედ მე ის თქვამდე მეგობრებო ვიცით რომ ეს არ არის იაღლიში, ესე იგი ავლაშკურს გქონი ვარ დებილები და და ბუდგუზონი გუგლი გუგლი გონია რომ არ არის ბუდგუზონია ხო ამათი მოფიქრებული 105-ის ხო თუ დარდუბალოს ვინ მოიფიქრა დარდუბალო არ მახსოვს ეხა ეს სახელი ბუდგუზონი აი აშკარად ბუდგუზონის ტიპია რა ძალიან წარმოიდგინეთ ანუ ამ ტიპს გონია რომ როგორ არის გუგლი და სერჩი არ ვიცით ხო როცა ალადაშვილო როცა ცსკაში სპორტივი კლუბ არმი რუსეთის ჯარის კლუბში თამაშობს და მე იძახი ეგეთ რაღაცას, რომ აი ესეთ რაღაცას იძახის. ბიჭო, მაშინ არის. როცა ამხელა სიხარული მოგვიტანეს, გამარჯობით ჩვენო, ბიჭო, ამ ახლა მოინდომეს გველურად რუსების შემოსვლა. ხო, მაგრამ მაშინ არისო ეგეთი რუსეთი. როდის 2014 წელს, როცა ყირიმი მიიღეთ. ნუ ფეხბურთი რო სულაც არის კიდე მისი გახადა ერთი რაღაცას აწუ. რა მაინტერესებს? ერთ-ერთი შეკითხვა. თქვენი აზრი, ბოდიში, ბოდიში. აი რატო დაუშვეს? აი ვაფშე არ მგონია რომ ეს შინაგანი არაფერი არა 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 მე მგონია რომ ეს ალადაშვილი რეალურად ნუ არ ვიცი ხალხში არ ასოცირდება დღევანდელ ნაკრებთან და არც ერთ შემთხვევაში დღევანდელი ნაკრების გამარჯვებასთან იმ სიხარულთან რაც ჩვენ მოგვიტანეს ეს არის ჩვეულებრივად აქტივისტი რომელიც გამოვიდა მოდი გადავიდეთ სალომე ზურაბიშვილზე და სალომე ზურაბიშვილს გადავალთ თუ გინდა არ გავუშვათ და პროსტა ვთქვათ რა არ არის საჭირო რა იმიტომ რომ დიდი ხანი ბევრი ილაპარაკა და კიდე უხეშადაც შეგვიძლია კიდე უხეშად აი ცო ვიტყვი რა კიდე უხეშადაც შეგვიძლია მოიხსენიეთ ჩამეჭერი ძმა ნუ ამეჭერი ხმა არ მომიღეთ თქვენ ბაზრობდით ხო და სხვა თემაზე გადავდივართ და ფეხბურთს ამბავს მოვილეო ფეხბურთის თემაზე როდესაც ნაციონალ მოძრაობა თავიდანვე და ოპოზიციური მხარე თავიდანვე დაიწყო სპეკულაციური საუბარი. დღეს იყო ალბათ ყველაზე მაგარი სპეკულაცია რაც გამოვისმენი ამაზე. ახალმა გააკეთა პრესკონფერენცია, სადაც გვარამია და მისი მიჩმორებული მელია გამოვიდნენ, რაც უკვე გვარამიამ დაიწყო, მერე დააყენა მელია და მელიამ განაცხადეთ რაღაც რომ ხო გაგიხარდათ ევროპის ჩემპიონატზე რო გავედით და ეხლაო წარმოიდგინეთო ამ კანონის დაიცირება საფრთხეს ქმნის რომ უეფას პრეზიდენტმა მოიწეროს რომ всё აღარ ვიღებთო საქართველოს ნაკრებსო იმაზეო ევროპის ჩემპიონატზე. კი, აი აი მაგას მიკეთებენ. შეიძლება მიშას გიშ თავში მოსულიყო ეგ იდეა და მეორე არ ვიცი, არა, სალაპარაკოდაც კი რა. არა, მაშინ ის თქვი რომ უცხო პლანეტელები დაგვესხმებიან თავს და იგივე არა. ანუ უეფას პრეზიდენტი გამოვა და აი რა ინციდენტი არა, ვაფშე, ხო და ნათქვამი შეიძლება. მაშინ აღარ იტამა. არ დომებია თქვენო ევროპა რუსულ კანონზე. და მაშინ ნათქვამიზე რა გიშლის ხელს რო თქვა რომ მეტეორი დაგვეცემა. ხო, ამ კანონს უფრო მეტი ალბათობა. ხო. გაცილებ. მოკლედ სალუბე ზურაბიშვილი შეგვიძლია არ გავუშვათ, იმიტომ რომ მარტივი რაღაც თქვა რა, რომ შო ქართულმა ოცნებამ საბოლოოდ გადაუხია ევროპულ გზას და რუსული ხაზი აქ არჩეულია. იცი რა მაინტერესებს? კიდე ერთხელ ვიმეორებ 2012 წლიდან როცა არ ვიცი ქართულმა ოცნებამ მიიღო ყველა მიმართულებით ევროპული სოციალური პაკეტი, რაც არის შრომითი პირობები, რაც არის საყოველთაო ჯანდაცვა, რაც არის საყოველთაო ჯანდაცვა, რაც არის ქალთა მიმართულება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სალომე ზურაბიშვილი 2018 წელს მოდიოდა რა, პრეზიდენტად იყრიდა კენჭს. 2012 წლიდან 2012 წლამდე სანამ ქართული ოცნება მოვიდა და გვახსოვს ხომ მიშა თავხელიძეები და თამარ ჩერგოლეიშვილები რომ ეს არის გასპრომის პროექტი. სუ რუსული პროექტია და
Salom Zurabishvili, რომ მოდიოდა ხელისუფლებაში, აი ის ხალხი, ვინც ახლა განსაკუთრებით აპროტესტებს, გვარამიას ჩათვლით. Არა თუ რუსული ხაზი და რამე. Rezident რუსეთის აგენტს ეძახდნენ. Ანუ ხვდები rezidents da. Იცი რა მაინდა, აი მე რო ვიყო მოქალაქე ვთქვა, ცხოვრობ საზღვარგარეთ, ესე ვერ ვადევნებ ქართულ პოლიტიკას თვალს. Ai rodis da ugeru am halx. Ai vizit la interesul tvitavi samobchevlebze uzrunau. Mă getui, vi samobchevlebze. Nacebis. Rodis arian. Anu, nache minda rod nacebs da ugeru. Ai eha getui. Sadarian, martele. Salome stanuerarian cargat, da es salome suprosebas cargat, da es nikit magra. Mă getui la mohta, martivan. Salome zurabișuna, romeligața, cels, romeligața, dres, miro, zaniam capio davaleba. Im realuri ufrosebis gan romelis masqavs kartuli khalki ar ari mati ufrosi da misi ufrosi realuri davaleba miqo realuri ufrosebis gan rom arios es archevnebi chven es vitsit khalkis zalis tserilidan vitsit ari gegbebi rom sheilva ragat zalas chaudges satavshi ro archevnebis legitimurobis saketskhis do dadgeba tkvas rom es archevnebi mains prezidentia da legitimuri ar ari qvela misi khriki da qvela misi nabiji gashifruria es ganzkhadebats Canonit, mas agzalulia, politica și este ceare, am partia să mieți, mă da, am partia să armieți. Armieți, așa e, un partid prezidentiv nu e fost. Ești ganț ca debați, imati dau ale bitarii, dacă te muliți, cadia, ești aris, e grețul de muli, buhti, sagore, biste loba, magra mag, zaniam și lovani, era situia în America, le vedea, era situia în Europa, le vedea, opițiozi, dar au uitat cu biliu sebi, magra amas, tavisi, lepta, tavisi, patara, picchis, naceri, moitana, coțonis, gasa ce are. Ai telim, ești, amit amoițureba, Salomes, munațelioba, am egrit-o de bulim, uhti sate. Homer, Salome, m-am tavis, gamus, pași, axena, ori, nici nu am nici situa, romul zganț, sa cu tuitonul iar ceru, ca anri de bulim, maximalor distanții. Situația cu eronului de europului, ar certifica cu energia cu to cartul oțne băs mimarta. Eronul oba pirul are cel puțin când am din Europa, când am megobari, când am când am teri, is, și în cu cana și rasa cum i-a nu băsăit ceva, am iti unde da interes te da, rascura am și scăpat snoba unde condesta. Rodi să cine are nerbere că te rega cine e mistus ro, este snoba moi pa ora, gat sunda moi mocno de mistus ro, instrumente gaci nu am ismo sa povebeli da. Escolaze Rubili instrumente, în acel moment, sunt hoași, este canon proiect, romul, sruva, targumele, americul, paras, canon proiect, idan, nu se hama, zrbili, rașeile, băgate, tes. Ara, mod, este dat, meore națiile, rase europul, obas, ehebara, istu, finansuri, cam ce rolul, văd, conebrui, declarații, șeu se batu, sakmianu, bis, șesahe, ganec, hadis. Și eu se bat da harjuli, finanțuri, și eu sau le pisa agriți cu atu europului, americului, arari, să cuia volena, meti la unde ai fost. Anu, tavali, mi-e gobriu, mi-e ghetcu, ce hoda, da, hoda, Slovania. Ertis budiși, iar ako ce n-am sau, gurim da, scășeam, nu știu, speculere pe nimeni, zeoro, amatorii sunt dat, americul pulis gamulene, odus, cu acolo, nu sunt anu, ez realot, sair tot cola prezeheva. Kina rusul puli ko. Anu rasa kola. Ne chuen magal rusul Eleni Khoshtari asta shedis rusul puli dadasturebulad vitsit, mara. Mas ara kanone valdebuli ro amis deklarirebuli. Ke zopiria. Ra. Ro nu arts. Ara ara eti tsudit, mas ak valdebuliba ro moakti. A, kho ara. Deklarirebuli ara. Politikosia. Ara katso gadasakhaldebsats ixdis, egri ar ari. Qoveli tslis bolos fizikuri piri kanonia da qela kveqanashi egri ar. Raskvi ara ak deklarirebis valdebuleba. Kho, moklet. Ei, ce e cheva, Rogorț? Rusati din Șemosu, americani din Șemosu, africani din Șemosu, India Megovic, Ehla, Esari, Esari, absolut urat, hoelas. Rad hteba, Ehla, rad staic hteba, Esari, emoție bis, ceahi. Argumenti rebulat, pragmatulat, logicurat, aranairi argumenti ararsebovs, vera vin vermoi, cuans, argument, imisaro, es rusati sunt interesepsia, am canonism, idee, vedeți, la parakirazia. Puls romirep, NGO, dar roharjau, ubral, gvitkari, sat, harjau, ampuls. Ez martiviak, kordes, saiti, sadat, shen, kekneba, valde, bulevat, lis bolos, atvito, sheho, sagazakados, abarep, makam, sagazakados, romabarep, eg, saidunvaho, shen, unda, katvel, haks, utra, ramleni mire, romeligața, pondidan, dar ramleni dahaja, shegaxenept.
რომ ამას წინათ გვარამიას ან წამოწდა, ან იძულებული გახდა ეთქვა, რომ მიზნობრიობის გარეშე ტელევიზიამ, მისმა ტელევიზიამ, ყოფილმა თუ რეალურმა, მიიღო ძალიან დიდი დახა. მიზნობრიობის გარეშე. ხვდები, როგორ განაგლებაა? Მე არ ამგონია, რომ ვინმე გამოვიდეს ახლა, ოღონ და თქვას, რომ ეს არის რუსული კანონი, განხილვის გარეშე, რომ თქვას, მაგრამ სხვა გზა რახან არ აქვთ, ისინი იყვნენ, რომ განხილვა არ გვინდა საერთოდ ამის. იგივეს მიაწვევენ. ქართველი ხალხი ამას აღარ ჭამს. Agar ce am spus, ha, la si sulelia, anu, la si geune bine, ciro, arci la para cu am temaze. Hmara mă iubesc. Modi, gaușat. Clasul e gai. Bicio, mem goniaro, ese ca au gata, n-a citit de gaușat. Da, n-a citit de. Pricolia. Pricolia. Gaușat, da, mereți au. Hmara mă iubesc, rat, cu aro, gor televizia, cu nopa. Partiul. Partiul, rat, cu. Sa televizor partia, cu nopa. Gaușat, n-a citit de. Საქართველოს მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ და ჩვენ არაერთხელ გვითხოვთ ეს, რომ ივანიშვილის პარტია და საქართველოს ევროპული ინტეგრაცია არის ერთმანეთთან შეუთავსებელი. ივანიშვილის პარტია კიდევ ძალიან ბევრს იზამს იმისთვის, რომ დააზიანოს ამ ქვეყნის ევროპული კურსი და თითოეული ჩვენთაგანის ვალია, როგორც აქამდე, ვიბრძოლოთ ბოლომდე იმისთვის, რომ ეს რუსული კანონი არ მიიღოს პარლამენტმა და ჩვენ საბოლოოდ შევძლოთ ის, რომ ივანიშვილის პარტიის გარეშე გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი. Da, თავსებადი, აბა, ამათი პარტია არის, ანუ ნაცები არიან ევროპულ კურსთან თავსებადი, მწამებლები, სისტემური მწამებლები, ოღონდ ბიზნესის და კერძო საკუთრების უარმყოფელები, თავისუფალი სიტყვის ამკრძალავები, მწამებლებია მთავარი. კორუფციონერები, ანუ ეს მწამებლები, ოღონდ სისტემური მწამებლები. სისტემური ეს ხალხი არის ევროპული კურსის მთავარი წამებელი. Და სხვა შორის სალომე სამადაშვილი კი ამბობდა, რომ ხა კოცებს შეხედეთო, დაბარნილები, დავარცხნილები და ყველა დასავლეთში დასავლეთებიაო. მე რე ფარული ამ დავარი. Და ისინიო ბანდარია, რომ შეხედეს ჩვენო ვინ ყავსო, გუბას ზანიკიძეო, ნიკა ბაჭუტაძე კლოუნი და მიშას კიდე ბოლომდე ხაზი აქვს გადასმული დასავლეთშიო. მიშას წითელი ხაზი. გადავიდეთ მაშინ, ძალიან გაიყვავს ალეკოელი საშვილი დღეს. აუ, მაგარი ბიჭო, აბჯარი აისხითო თემა. ხო, ნუ და ბანოია. ეს არ ბოროტება ამ ქვეყნის ძინავლი. ერთხელ ხო აწვალეს ეს ქვეყნა, ერთხელ ხო კი ამობრუნდა ყველაფერი ამ ქვეყანაში. ეხლა ატრიალებენ ისევ ამ კანონზე. ვეუბნები, არ გინდათ ამის კეთება, რუსული, არა რუსულს ვინ დაუძახებს ეს არ შეურაცხყოფა. ხო, რა პრობლემაა? არ უნდა გავატანინოთ, კაცო, არ უნდა გავატანოთ რუსული კანონი, ის საქართველოში არ უნდა გავიდეს, რომ ეს კანონი არ უნდა მიიღოს პარლამენტმა და მორჩა და გათვალა. ორგანიზაციების დაფინანსება არის გამჭვირვალე. ეს აბსოლუტო მარაჩონელი. ხუილია იმაზე ლაპარაკინოთ, გარასამთავრობო ორგანიზაცია რაღაც ბრელ მაში რაშია პრობლემა? არ ვიცი მე, არასვენებს გამჩენი, არ ვიცი, ეტყობა რაღაც ვალდებულებები აქვს ამ რუსებთან და ისინი ვალდებულებენ ეტყობა. და ახსნა ლოგიკური და ნორმალური ამას არ აქვს. უწოდებ ვინც არის ნორმალური ადამიანი ამ ქვეყანაში, ვისაც უნდა ნორმალურ ქვეყანაში და ეს უნდა რომ ეს ქვეყანა გაზ ევროპის ნაწილი. აბჯარი აისხით, მოემზადეთ დიდი უნებათა ღელვა და ცემატყება გველის. ეს არ უნდა გავატაროთ. ცემატყება მასელის, მაგრამ სხვა რაღაცა, აი როგორც კი თქვა რომ გამჭვირვალეო იქვე, აი ხა ამ გარემოში არ შეიძლება, მაგრამ რო იყოს სადმე კითხვის დასმის საშუალება. რატომ არის გამჭვირვალე? ანუ რა უნდა გააკეთოს საშუალო სტატისტიკურმა მოქალაქემ, რომ გაიგოს, სად იხარჯება ეს ფული? ჩვენ სიგნალე გვინდა. არა, არ გვინდა გამჭვირვალეობა. Ну გაგვაგებინებთ. ვა. გთხოვთ არ გაგვაგებინოს. არა, სად არის გამჭვირვალე? ანუ თუ გამჭვირვალეა ეს დამატებითი გამჭვირვალეობა, რომ სადღაც დეკლარაცია გააკეთონ, რა პრობლემა არის? გაგვინე კლოუნი? კი, კახა გოგიძე. აუცილებლად. კახა გოგიძე? გაუშვით. კახა გოგიძე. არ ვიცი. ესენი გააკეთებ ყოველთვის იმას, რასაც უბრძანებენ კრემლის. შეხედება ჩვენ ხარ ასამბო? კრემლიდან ეხლა მოვიდა ბრძანება და დაიწყო სამის გახორცება. დიქტატურა უკვე დაიწყო და ძალიან სო გააჩერებს ერთი წამით. დიქტატურა. ეხლა რა მაინტერესებს? რუსეთზე ხო ვამბობდი, რომ 2012 წლიდან ეძახიან ამ მართლობას რუსულ. დიქტატურა, მე ვიცი, რომ 2014 წლიდან დამყარდა. ეგრე გამოაცხადა გვარამია. გვარამია. მერე იყო, რომ აი მყარდება, უკვე დამყარდა ჩელიაბინსკი. ჩელიაბინსკი გავიღვიძეთ. ისიც და ეხლა გავიგეთ, რომ თურმე არ იყო დამყარებული დიქტატურა კახოგოგიძის. არც ეხლა არა დამყარებული, დაიწყო. დაიწყო, ანუ ეხა არის თესლი ჩაიყარა. არა, დიქტატურა დამყარებული, უკვე დიქტატურა, დამყარებული დიქტატურა დაიწყო.
მიხვდი? დამყარებული დიქტატურა შედგა. ღმა, ღმა. ბოიცა, ბოიცა. ხახო, დიქტატურას აქვს სხვადასხვა ალბათ ელფერი რა. Light diktatura. Diktaturis 50 alfe. Ho, 50 alfe. Light diktatura. Bicho, diktatura. Ar ari egre. Martla diktatura. Egre ar ari. Aba rogor. Diktatura saks tavisi kriteriumebi. An ari, an ara. Rogor tskali, an ari orsulad, an ara. Tsru orsulobats kho artseba. Ki batono, mashin tsru diktatura kho bevrjer iqo. Magra me dartsmnobuli qavi. Batoni kakha gogidzis azri, diktatura ukve didi khnis damqarebuli iqo da ekhla agmochine ro ar qopila jer. Ხო, დიქტატურა დამხარდა და აშუქებს ოპოზიციური ტელევიზია იმ ფრაზას, რომ დიქტატურა დამხარდა. ხო, მაგარია. მე უბრალოდ რა მაინტერესებს, რომ დაუჭიროთ ლიმიტი. რამდენჯერ შეიძლება ერთ ქვეყანაში ერთ და იგივე ძალამ დაამყაროს დიქტატურა? 10 ჯერ? 20 ჯერ? 20 ჯერ? 100 ჯერ? ლევან აბერძენიშვილი საყვარელი ხალხი. რა თქმა უნდა, გვინდა. ქართველი ხალხის საყვარელი ადამიანი და ლევანჩო გაუშვით. ეს დაახლოებით რას გავსიცით? ლუქსემბურგს მოუგერ და მე რომ ასე აღარ გვესაბეზნეთა მოგება რომ აღარ გდომოდა. ახან ერთი ხომ მოვიდეთ და შანშან ახან მოუგერთ, ახლა წელს ვითომ არ მოგვინდება მოგება და ჩვენი ახალგაზრდა იყვის რომ ნუ ახლა შანშან არ გვინდოდა ეს კანონი და ახლა უკვე მივხვდით. დაგვარწმუნეს რომ არა მსული კანონი. რაც უნდა თქოგეუნეთ, რაც უნდა ის დაარქვა. კიდე დაარქვამ ქართული ეროვნული ჩუჩხე კანონის, ჩრდილოკორეული, რომელიც უნდა უნგრული, მაგრამ რაც მოეწონება. ყველა შემთხვევაში ეს კანონი საქართველოს და დემოკრატიის წინააღმდეგ და ევროპული ინტენციების წინააღმდეგ. ყველაფრის წინააღმდეგ, რიზნიცა თქვენ. ეს იყოს ლიჩნიში, იმიტომ რომ ამის და ამის გნიდა ძმა ორი აგენტი. რა თქმა უნდა, ჩამოკიდებული და ამოკიდებული არის უცხოურ დაფინანსებაზე, რომლის გამჭვირვალობაც როდესაც გახდება საჯარო, ამათ ექნება თვე გამარტება გამარტება. კიდევ ერთხელ მინდა დავსვა შეკითხვა ამათ. როჩი რო გამოჩება რომ ერეკლეს მსგავსი პირია ქახებული. რო დაწეს NGO რო წლის განმავლობაში ლევან ბერძენიშვილი ერეკლე მეორის გასავალს მეგობრებს, მეგობრებს ხვას ივეცი ეს ფული. ჩვენ ხო ისაც ვიცით ეს. ხახვა ისაც ვიცით და რო დაწეს, რატო არის ეს ანტიევროპული? ჩვენია უთხდება ასეთ ფულს. ჩვენია მიშა. კიდე არის. ჩვენია ლევან აგენტი რო ხარ ჩვენია. მეტი არა. არა, უყურე როგორ არის. არა, ხახო, მე კიდე ერთხელ ვიძახი და ამას ვიწვი ყოველთვის. ეს არის ნერვების ომი და ემოციების. არგუმენტების ომი არ არის. აგერ ნახავთ, გაგძლდება ეს განშულა და არც ერთი, არც ერთი არგუმენტი არ იქნება იმისა თუ არგუმენტს გულისხმობ ლოგიკურს რა. რატომ რომ რატომ არის ეს კანონი ცუდი, რუსული და ასე შემდეგ. იქნება უბრალოდ მანტრა, იქნება რომ რუსული კანონი, რა სიტყვიან ჩვენი დაუძინებელი მეგობრები, ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება გადავწყვეტიც, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ხატია დეკანოიზე უნდა გაუშვათ, უნდა გქონოდა, ხო? ხო და ხო ხატია გინდა ხატია დეკანო რა ბევრს ვერ დაუშვებთ არ გვინდა მაგარია ფუტბოლზებაზრო ამათი არ გვინდა არ ფუტბოლზებაზრო ზმაო კაი გარგვინდა როგორც ყოველთვის ბოლოს მაინც იჩემებს ხოლმე და უშვებთ ამაყობთ ხოლმე, რომ საქართველოს ნაკრები გავიდა ევროპის ჩემპიონატზე და მოლაპარაკებების გახსნის წინ კიდე დააბრუნეს რუსული კანონმდებლობა. აი ეს პოლიტიკური ძალახარც თქვენ. დაწყნარდით ახლა, რუსული კანონმდებლობის შემოტანა. კი, ის ფეხბურთელები, ვინც გაგიყვანა და გაიყვანა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირზე, ზუსტად ამ რუსულ კანონმდებლობას უპირისპირდებოდა თავდაუზოგავი შრომით მათ შორის. და თქვენ დემოკრატია და ანგლო და ქვეყანა. ესენი იყვნენ ის ადამიანები, ვინც ხუჩა კვარაცხელიას მაგალითად ლანძღავდნენ, იმიტომ რომ რუბინის კაზანში თუ კაზანის ძალიან ბევრი კლუბი იქ რო თამაშობდა და кайხანი მე ლანძღავდნენ იმის გამო, რომ პუტინს არ შეაგინაო და ომზე ოპოზიცია არ დაიჭირა უკრაინა რუსეთსო. ესენი ის ხალხი ვის თორნიკე შენგელიას ლანძღავდა იმის გამო, რომ რუსულ იმას საკალათბურთო კლუბში როგორ თამაშობსო და როგორ ბედავს და იქ მithumetes კაპიტანი როგორ არისო და ამის გამოაცხადებდნენ მოღალატეთ და ნუ აი ეხლა ყველაფერზე იმიტომ რომ ეხლა ეს არ ვიცი ნინო ზურიაშვილი ვინა სახელი არ ვიცი ვინ არის ესეც ფეხბურთელი ჟურნალისტი არ გვინდა ნინო ზურიაშვილი არ გვინდა კაცო იმას გეუბნები რომ ანუ ფეხბურთი აიკრეს თქო თემა იმისთვის რომ ყველაფერში ეხლა რაც კი ჩათვლიან რა გასა მათი მხრიდან არის გასაკრეტებელი და დემონიზება უნდა მოხდეს მოკლედ დაველოდოთ მოვლენებს და მე მეგობრებო დასასრულ არ თქვენი აზრიც მაინტერესებს ოპტიმისტურად უყურებ რა ცალსახად ოპტიმისტურად
კიდევ ერთხელ თავარია ემოციებს ჩვენ არ აუყვეთ. თავარია ჩვენ მივაწოდოთ ინფორმაცია ყველა დაინტერესებულ პირს თუ რაზია ეს კანონი, რო არ ეხება კერძო პირს, გავიმეოროთ ეგ. ეს სპეკულაცია რო მოკვდეს, რომ დეკლარირების ვალდებულება უჩდება. წელიწადში ერთხელ, როგორც ყველა შეპესეს თუ სხვა კომპანიას ეს აუცილებელია ეს და ვთქვათ, ფინანსური წლის ბოლოს და რომ არც ერთი პუნქტით ეს არ არის რუსული ეგრეთ წოდებული კანონი. დეკლარირების ვალდებულება რუსეთი არ არის. თავარი სიუჟეტი გაუშვათ ბოლოს ფეხბურთზე. აი, გუშინდელი ვაფშე არ არის მნიშვნელოვანი. გუშინდელი კი არა, იმაზე ბაზრობენ, ნიშას მოგება რა. 2011 წელი არ გვინდა, ხო, არ გვინდა, არ გვინდა. შენ გეჩქარება სადმე? კი, მეჩქარება, კაი. დავამთავროთ ხვალამდე. არაფერი საინტერესო მაგაში არ არის, ჩვენ ფეხბურთი იმდენად განვიხილეთ კარგად, რომ არ ეგლისებათ არაფერი ფეხბურთის წარმატებიდან. ხვალამდე კარგად ვწანდებით. ახლა მოდის.